Gurjanis tikis shedegebs ebrzvis rogorc khalakshi aseme municipalitetis dazaralebul soplebshi mteli ghamis gamnavlobashi mushaobnen sagangebo situatsiebis samsakhurebi. Zaralis odenoba jerjerobit utsnobia zliari tsoimis dros mdinare naftis khevma movarnili tsqlis nakadi ver gaatara jebirebidan gadmovida da khalakis natsili datbora. Mat choris aris ateulobit satskhorebeli sakhlis pirveli sartuli da komertsiuli parti. Daitbora Gurjanis agraruli bazarits. Movarnilma tsqalma daaziana ateulobit avtomobilits municipalitetis რამდენიმე სოფელი კი დაისეთვა. იყო წარმოქმნა პირობა, რამაზე მეტი რაღა უნდა ყოფილიყო და აკვე სოფელში რამის საფში შეგი ორი საფეხური გადარჩა და საფში შემოვარდნოდა. ე პირო საფეხურზე ცხოვრობდა. რა საშინელება და უბედურება. კომუნიკაციები არ არის, არც ხალი, არც გაზი, არც შუქი მოგესალმებით და ჩვენი ძალები ჯერჯერობით ცდილობდა იმედია მე ჩვენ თვალწინ 6 მანქანა ჩაყარა ხევში, მადლობა ღმერთს არავინ არის ხნენ, ცარელები მოასწრეს ხოლმე მაგადმოსვლა. Იყო 4 მანქანა კიდე გაჭედილი გზაზე, ვეღარ გამოდიოდნენ და იქ უკვე ხალხის დახმარებით და მანქანით გამოიყვანეთ ბუქსირით და მოხდა იმ მანქანები უბრალოდ დაზიანდა, ამ სტიქიამ დააზიანა ის მანქანები. კომერციულ პარტებში შევიდა წყალი, დატბორილია ბაზარი, დატბორილია სახლები, დატბორილია მანქანები, ავტომობილები, რომელიც წყალმა წაიღო, წაიღო გზა და ინფრასტრუქტურა გურჯაანში, ამიტომ უმნიშვნელოვანესია მაღალი თანამდებობის პირების, მათ შორის პრემიერ-მინისტრა წოდებული კაცის ჩართულობა. ჩვენ ჩამოვედით ადგილზე, მათ შორის მზადვართ ფიზიკურადაც დავეხმაროთ გაწმენდით სამუშაოებში, მიუხედავად იმისა, რომ მათი პირადი ვალდებულებაა.